რა რომ მოვიდე მე შკაფებს ემასო გიდამანახებ თუ ოჭკებს და მებელებს იკარგარია ეს შვილებსო დამანახებ და მე ემის შვილი შვილებს ეგ არის თქვენი ცხოვრება ეგ არის თქვენი სიხარული ეგ არის თქვენი რაც ენერგია ქონდა ცოცხალი არსება ხავს მართალი ხარ გაიხარე ბაბუ ესენი არიან ესენი არიან ისე და ჩემი აღარ დინალა შვილო სიმდიდრე არაფერი არ არის მართალი ხარ ქალებს ტრუსიკი არ ეცვა კაცებს ტრუსიკი დაკერილი შარვალი დაკერილი კალბები ადი ერთგან კი არ დაკერილი ადგან დაკერილი იქაქა იყო სამი შვილი და თუ არა შვილი და რვა ახლა 10 სახლი აქვს 10 მანქანა ყავს ხუთგან ბინა აქვს და ნახევარ შვილს იყოლება რომ შეიძლება ეს მართალი ეს ფასი რა არის შვილო ეგ არის სიმდიდრე მართალი ხარ კავას ახლა კაი ოქროს კავა შეიძლება ჰე ოქროს კავა კეთდა შეიძლება რა იქნება მერე არაფერი არ იქნება ხარ ამითი თქვენი სიდიდე ესე თქვენი გმირი ხართ მე რა თავრობის ხელმძღვანელი ვიყავ მაგალითად ასე ორი შვილი ყავს სამი შვილი ყავს ყოველ წელიწად ვაჭრობ $1000 გმირობა ეგ არის შვილო ეგ არის გმირობა ეგ არ ოჯიხარ ქუჩაში და პაპიროს ეწევი ის კი არა ეს არის მართალი ხარ ბაბუ გაიხარე მეძური კაცი ვარ ცხოვრებაში ერთი შვილი ყავს და მამე გდა შვილი თუ სკარი ყავს სულ მარტო არ სახში არ ამნარ ყავს მე ვალ ახლა უნდა ვიტირო უნდა ვიტირო ეს რა სახში ხვანდეს რა მინდა მე მე ეს რა სახში ხვანდეს Перевораз, а ревна рухамся.